Kamerciu pat mego brybu, kamerciu mego. Rogura chart kukush, kebo. Odi wila barakot, sihwarulze da urtier to wibze. Patara wcze wibimak z tkwen twiz, tu gindat, rad kwonda, tkwen ingata sa zgodia. Gindat tu ara, czemi wcze wibis migeba. Sam wcze wibze gada widodi, minda rom gitrat, u siega chsena tu postoret. Rom me arwar idealuri, arawin arari idealuri, deta mica ze. Rasa zga gizia rept am videoshi, esaris. Holo czemi pirati გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩემი პირადული შეხედულებები და საერთოდ ხედვა თუ რა არის მნიშვნელოვანი ურთიერთობებში პარტნიორებთან და არა მხოლოდ რომანტიკულ პარტნიორობებში, არამედ ზოგადად რა, ზოგადად ურთიერთობებში. ანუ რითი თქვა მინდა რომ მე არ ვარ ექსპერტი და არი ფიქროთ რომ აი მე ყველაფერი ვიცი და ყველაზე ჭკვიანი ვარ. ანუ ეგრე არ არის, საერთოდ არ არის ეგრე, მაგრამ მე მაინც მინდა რომ გაგიზიაროთ ის რაც მე ვისწავლე ამ წლების განმავლობაში ურთიერთობებში რაც ვისწავლე და რაც მე მიმაჩნია კარგი და ჯანსაღი იმისათვის რომ შეინარჩუნო ურთიერთობა რომლის შენარჩუნება შენ გინდა, იმიტომ რომ ხან ხანდახან გინდა რომ მოკლა ხო ადამიანი. განსაკუთრებით თუ არაერთი წელი ცხოვრეთ ერთად. ხო, კუკუშკებო, მისმინეთ თუ გინდა. პირველი არის ჩემ და ალბათ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ლაპარაკი. ანუ კომუნიკაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის. ანუ მე როცა ვიძახი რაღაცას ყოველთვის გახსოვდეთ რომ ეგ ჩემზე ვიძახი რა, ანუ ჩემი აზრით არი ფიქროთ რომ მე რასაც ვიძახი ეს ეგრე უნდა იყოს და ყველა ეგრე უნდა ცხოვრობდეს. არა, ხო და ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ღია კომუნიკაცია ურთიერთობებში, ნებისმიერ ურთიერთობებში ლაპარაკი ერთმანეთში. შენ თუ არ გააგებინე შენ მეორე ნახევარს, შენს საყვარელ ადამიანს რა გინდა, რას ელოდები, როგორი იმედები გაქვს და როგორი რა ქვია, expectations, მოლოდინი ხო, expectations. ეგენი როგორი გაქვს, ეგ უნდა გააგებინო შენ საყვარელ ადამიანს, რომ ელემენტარულად იცოდეს შენ რა გინდა, ხო? იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ ექსტრასენსული ისინი რა ქვია. შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ საერთოდ არაფერი. ჩვენ კი გვაქვს რაღაცა წარმოდგენა, ჩვენ კი შეგვიძლია რაღაცა და გამოვიცნოთ, რაღაცა დავინახოთ, მაგრამ ჩვენ ზუსტად არ ვიცით და აი მაგიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი გულწრფელად არ მოვიტყუოთ და პირდაპირ ველაპარაკოთ ჩვენს პარტნიორებს მომენტ ყველაფერზე. კარგია თუ შეგიძლიათ ყველაფერზე ლაპარაკი. და ასევე აქ დავამატებ, ასევე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გააგებინო შენს პარტნიორს ის რაც შენ არ მოგწონს, რომ პარტნიორმა იცოდეს შენ რა არ გინდა. და ეს ეხება როგორც ქალებს, ასევე კაცებს. რაღაცა მუშაობა რა თქმა უნდა კი უნდა ერთმანეთზე და კომპრომისზე წასვლა და ასე შემდეგ, მაგრამ ეგ ცალკე ვიდეოა. მაგრამ სამაგიეროდ შენ იცი ზუსტად ადამიანს რა მოსწონს და რა არ მოსწონს. შენ თუ არ უთხარი შენს პარტნიორს რა გაწუხებს, მაშინ ეგ გაღიზიანება და ეგ ნეგატივი გროვდება, ხო? ნელ-ნელა გროვდება ერთი ფენა მეორეზე. იტოქში ეგ გაღიზიანება და ნეგატივი გადადის ჩხუბში და ჩხუბის დროს იმდენი რაღაცა შეიძლება რომ უთხრათ ერთმანეთს, რომ მერე უკვე პრობლემა ორმაგდებას და სამაგდება და უფრო რთული ხდება ამ სიტუაციიდან გამოსვლა. არ ვიძახი რომ შეუძლებელია, მაგრამ უფრო რთულია. ჩემი მეორე რჩევა იქნება ის კომუნიკაციაზე, ოღონდ კომუნიკაციის მეორე მხარე, ლაპარაკის დაკალოჩკა, ანუ მოსმენა. ხალხ უნდა აგიხსნა რას გულისხმობ. რა თქმა უნდა შენ უნდა შეგიძლოს, ანუ უნარი უნდა კონდეს რომ მოусმინო შენს მოლაპარაკეს, შენს პარტნიორებს, ანუ ყველა შენი მეგობრები, შენი კოლეგები, შენი პარტნიორების ხორებაში. ჩვენ მართლა უნდა შევძლოთ და მოთმინებით ვიჯდეთ და ვუსმინოთ მაგათ, როცა საჭიროა. და აქ რაღაცას გეტყვი, რაც მე ცოტა მაწუხებს რა ხალხში. მოიცა ეხლა მოვფიქრო, თქვათ, როგორ უნდა გაიგო თუ ვიღაცას რაღაც აწუხებს. თქვათ, ავიღოთ ჩემი საშა ზის და ვხედავ რომ ცუდ ხასიათზეა. მე თუ ვხედავ რომ საშა არის ცუდ ხასიათზე, მე აუცილებლად არასოდეს ვაიგნორირებ, მე აუცილებლად მივადა შევეკითხები რა მოხდა, რა მე ხო არ მოხდა, მომიყევი და მელაპარაკე. აქ ძალიან მნიშვნელოვანი აი ეს მომენტი, რასაც მოგიყვები, ეს ხშირად საქართველოში მქონდა და ძალიან არ მომწონს რა ეგ რაღაცა. საშასთან ხო მივედი, ხო ვკითხე რა ხდება და მომიყევი და მელაპარაკე. მაგის მაგივრად ხალხი იცი რა შვება ხოლმე? რა გჭირს დღესაც რა, რა ცუდ ხასიათზე ხარ, რა გჭირს სახეზე? აი ეგ რა საყვედური
რა გჭირს, სახეზე რა გჭირს, რატო ხარ ისე ცუდ ხასიათზე, ამჯერად რა მოხდა, ანუ აი ეგეთი დამოკიდებულება მე ძალიან არ მომწონს. ანუ ეგრე თუ მიმართე ხო ადამიანს და ეგრე თუ შეეკითხე იმ რომელ ნორმალურ ადამიანს მოუნდება ლაპარაკი? Რომელი ადამიანი გაიხსნება ხო შენთან? Არც ერთი. Რატო უნდა დაგელაპარაკოს შენ თუ უკვე ღიზიანდები, შენ თუ უკვე მსჯელო, ჯერ არც იცი რაზე არის საერთოდ, რატომ არის ეს ადამიანი ცუდ ხასიათზე ვთქვა. Არც ერთ ადამიანს არ მოუნდება ჩემთან ლაპარაკი, რა სიტყვის, არაფერი, თავი დამანები, ხო? Და მე მაგას დავიმსახურებ რაღაც მომენტში, მე თუ მიუდექი ამ პრობლემას ეგრე. ჩემი აზრით ეს არის შეურაცხყოფა და ყველაზე ცუდი ჩემი აზრით ურთიერთობებში რაც კი შეიძლება მოხდეს, ეს არის როცა ადამიანი არასერიოზულად იღებს სხვა ადამიანის პრობლემას, ანუ არასერიოზულად იღებს სხვა ადამიანის ემოციებს და შესაბამისად კომუნიკაცია არ ივარგებს ურთიერთობებში. რა ვისწავლე? ვისწავლე ის, რომ შენ უნდა კონდეს შენი ცხოვრება. Точка. Цერტილი. Ано არ უნდა ცხოვრობდეს ადამიანი სხვა ადამიანის ცხოვრებით. თქვენ გაქვთ ერთი ცხოვრება, სადაც გაქვთ ერთობლივი მიზანი, გაქვთ ერთი საერთო გზა, რომლის გავლა თქვენ ერთად გინდათ, ბავშვები, ოჯახი და ასე შემდეგ. დიდი მიზანი, ხო, ერთად ყოფნა. და პარალელურად მე ვთვლი, რომ ყოველას უნდა გქონდეს თავიანთი საქმეები, თავიანთი ჰობი, მეგობრები, ანუ თქვენი ცხოვრება. ერთად კი კაია ყველაფრის გაკეთება, მაგრამ მე წლები რო გადის და ერთად რო ხარ, თამდენი ხარი, ხო? მე შენ თუ არ ქენი რაღაცა ცალკე შენთვის, ხო? შენ სალაპარაკოც არ გიქნება რა, მართლა გეუბნები. მე გირჩევდით უფრო ხშირად დატო თქვენი სახლი და იმოგზაუროთ, რომ ბევრი ადგილები ნახოთ და ერთად გაიზარდოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, შესაძლებლობიდან გამომდინარე რა, რამდენი შეგიძლია ყოველდღიური რუტინა, ეს ერთი და იგივე ყოველ დღე. ხო გესმის? ანუ რუტინა არის ძალიან ცუდი რა. კარგი რუტინა კარგია და არის კიდე ესეთი მოსაბეზრებელი რუტინა ყოველდღიური, რაც და კომფორტული, ანუ ეს რუტინა არის ძალიან კომფორტული. შენ ზიხარ სავარძელზე, ტელევიზორს უყურებ ყოველ დღე და ხარ კომფორტულად, აქ ჩიფსები გაქვს, აქ რაღაცა ნაყინი გაქვს, ამბავი. გათრევს სინამდვილეში ქვემოთ ძალიან ღრმად და იმ ჭაობიდან მე უფრო რთული არის რა გამოსვლა. რა თქმა უნდა, ჩვენ უყურებთ ფილმებს და ჭამთ ნაყინს და ჩიფსებს არა, მაგრამ როცა გვაქვს დრო და საშუალება, ჩვენ სადმე მივდივართ, ვიყურებთ მოგზაურობა ძალიან და ეგ ჩემი აზრით მოგზაურობები და სხვა ადგილების ნახვა, ახალი გამოცდილება ეგ ზრდის ადამიანს და ერთად, ანუ როცა ერთად გაქვს ეგ გამოცდილება, ეგ ზრდის რა წყვილებს. მეგობრებო, იმედია რამე გამოიტანეთ. მართლა გულწრფელად გითხარით ის რაც მე მიმაჩნია იმპორტანტე. უ და ექსტრა ბონუსი. თუ იჩხუბეთ, არ წახვიდეთ დასაძინებლად ნაჩხუბრები, ოკეი? ჩემი რჩევა მართლა ეცადეთ, რომ კონფლიქტი იმას აქნათ, მოაგვაროთ და მაგიტომ არის აუცილებელი ლაპარაკი, რომ არაფერი გეწყინოთ. ჩხუბის მერე უნდა შერიგდეთ ეგრევე იმავე დღეს. მე ადრევე წელავდი რამოდენიმე დღე და კი გაგივლის ეს გაღიზიანება და ეს კომპრომისზე წასვლა არის საჭირო. ეგ ცალკე ბაზარია, მაგრამ ხომ მივხვდი, მეგობრებო. მთავარია ჩვენ ერთმანეთი გიყვარდეს, ერთმანეთის მოსმენა შეგვეძლოს, ლაპარაკი, ერთმანეთის პატივისცემა. კითხვა მომივიდა YouTube-ზე ლიზი ჯაჯბუხაშვილისგან. ორი კითხვა: რომ გიყვარდა გინანიაო? და მეორე: მიუტოვები ხარ თუ არა შენს ყოფილ მეორე ნახევარს? არაფერი მინანია მე, არც ერთი ურთიერთობა ჩემს ცხოვრებაში არ მინანია. ყველა ჩემი ურთიერთობა და ყველა ჩემი გამოცდილება ეს არის lessons, როგორ ეს არის ესეთი გაკვეთილები ცხოვრებისეული, რომელსაც მე ვაგროვებ და რაღაცა გამომაქვს რა ამ lessons, როგორ არის სხვანაირად გაკვეთილი, რაღაც არ მომწონს სიტყვა. Translate, გაკვეთილი, მეცადინეობა, გაკვეთილი დავალება, მეცადინეობა. ოკეი, გაკვეთილი. არ
მინანია არაფერზე საერთოდ, არაფერზე საერთოდ. პირიქით, მე მადლობელი ვარ ამ ყველა ადამიანებისთვის, ვინც მე ყავდა გვერდში, იმისათვის, რომ მე ვარ იქ, სადაც მე ვარ. Da, imiton me bevri ram visstavle, ase rom tan eg qvela eg adamianebi kho chems tsamslu chovrebashi vistanats me viqavi. Me kho miqvarda eg adamianebi kho tavidan mainz urtiertobis dasatsqishi, ase rom me da qvelas pativsem qolutis kargi urtiertobi me mkonda, me tsudi urtiertoba ravi anu maxsos. Newton tu ara shens qopil მეორე ნახევარს ჩემს ყოფილ შეყვარებულს არა, მაგრამ მე მქონდა ერთი ურთიერთობა ბიჭთან, თბილისში ცხოვრობდი და მაგან მიმოტოვა მე და აი მე გულგატეხილი ვიყავი, მაგრამ ცოტა მერე დრო რო გავიდა, მე მივხვდი რომ კიდევ კარგი, თორე მე ხა ვიქნებოდი. Მეგობრებო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენი თბილი კომენტარებისთვის. იმედია ამ ვიდეოდან არ მიიღოთ ეს ვიდეო, როგორც აი მე აი ესე ვთქვი, ეგრე არის ფიქროთ, ეგეს არის ჩემი ჩვეულებრივი გამოცდილება. გავაგებინეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ, თუ მეთანხმებით, თუ არ მეთანხმებით. გავაგებინეთ, ძალიან გამიხარდება. მეგობრებო, ძალიან მიყვარხართ და გაკოცეთ. პაკა.